Ratomomiro Kartuli Otsnebis Mkhardaqerilma prezidentobis kandidatma Grigol Vashadzeze naklebi khmashida kartshi. Tsentraluri sarchevno komissiis mir gamoqveqnebul sabolo shedegebs ganskhovebula dabaseben natsmodzreobasa da kartul otsnebashi. Raze metqvelebs khalkhi sarchevani. Saakashvilis khelisuklebis dabrunebis survilze tu es pasukhia shetsdomebze romelits kartulma otsnebam daushva. Nakhet chven siuzhetshi. ერთიანი ნაციონალური მოძრაობის შიდა ქართლის ორგანიზაციის ხელმძღვანელი ქართულ ოცნებას ძალა დაკარგულად აცხადებს ბადრი ბასიშვილს საკუთარი განცხადების გასამყარებლად საპრეზიდენტო არჩევნების პირველ ტურში მიღებული შედეგები მოჰყავს. იგი ამბობს, რომ მართველი გუნდის მხარდაჭერის საპრეზიდენტო კანდიდატს მოსახლეობის ნაწილმა არჩევნებზე უარი მთავრობის უმოქმედობის გამო უთხრა. ბოლო პერიოდში ქართული ოცნება და შიდა ქართლის რეგიონის ქართული ოცნების წარმომადგენლები მოწყვეტილნი იყვნენ მოსახლეობას, არ იცოდნენ მათი პრობლემები, აღარ ჰქონდათ კავშირი მოსახლეობასთან, იმ არჩევნების გამარჯვების შემდგომ ფაქტიურად აღარ აინტერესებდა თითოეული ადამიანების პრობლემა. სწორედ აქედან გამომდინარე მოსახლეობა მათ უარი უთხრა და ეს პირველ რიგში იყო მოსახლეობის გამარჯვება, ხოლო შემდგომ ჩვენი გაერთიანებული ოპოზიციის აქტიური წევრების. საპრეზიდენტო არჩევნებზე სალონი ზურაბიშვილის შედეგებს ქვეყნის არასწორ მართვას უკავშირებენ ევროპულ საქართველოში. Ეს აცხადება, რომ იმ ქმედებებზე, რასაც ხელისუფლება ბოლო წლების განმავლობაში ჩადის, ხალხის პასუხი ადეკვატური იყო. ლევან ბაგრი აცხადებს, რომ ქართულ ოცნებას რეგიონებში მაღალ თანამდებობებზე უავტორიტეტო პიროვნებები ჰყავს დანიშნული, რამაც არჩევნებზე პირდაპირი გავლენა იქონია. და ყველა ინსტანციაში ყავთ ისეთი ელექტორატი, ისეთი საზოგადოების წევრები, რომლებიც არ იმსახურებენ ამ თანამდებობებზე მუშაობას. შესაბამისად მათი მუშაობა ქართველმა ხალხმა შეაფასა 28 ოქტომბერს და სახეზეა ის შედეგი, რაც მოიმკეს, რაც დათესეს, ის მოიმკეს. ოპოზიციის განცხადებებს საფუძვლის მოკლებულს უწოდებს ქართული ოცნების გორის რაიონული ორგანიზაციის თავმჯდომარე კონსტანტინე თავზარაშვილი. საპრეზიდენტო არჩევნების პირველ ტურში მიღებულ შედეგებში საგანგაშოს ვერაფერს ხედავს და ამბობს, რომ პარტია მეორე ტურის ჩასატარებლად ემზადება. თავზარაშვილის თქმით, სალომე ზურაბიშვილი მეორე ტურში აუცილებლად გაიმარჯვებს და ბევრად მეტი ამომრჩეველი დაუჭერს მხარს, ვიდრე ოპოზიციურ კანდიდატს. თავზარაშვილი პარტიაში რაიმე სახის ცვლილებებს არ ელოდება. Წარაფერი არ იგეგმება, უბრალოდ მეორე ტურია დანიშნული. ეს არის ზუსტად ის დემოკრატიის დიდი მონოპოვარი, რომ ესე იგი არ მოხდა გაყალბება და არ ჩარეულა არავინ, როგორც ადრე ხდებოდა ხოლმე, და უბრალოდ ჩვენ მეორე ტურისთვის მოემზადები და ვნახოთ მერე შედეგები მეორე ტურში რაც იქნება. არჩევნების შედეგების შეფასება დღეს ჩვენ გორის მცხოვრებლებს ვთხოვეთ. შემთხვევითი შერჩევის პრინციპით მოქალაქეებს ვკითხეთ, რატომ ვერც ერთმა კანდიდატმა ვერ შეძლო 50%-იანი ბარიერის გადალახვა. მე მგონი ის შედეგი ვივიღეთ, რომელიც უნდა ვიგვეღო, საზოგადოება სწორედ ასეა დაყოფილი დღეს. ერთი არის, რომ ძალიან დაბალი აქტივობა იყო, ცოტა არასასიამოვნო ფაქტი არის, მაგრამ ის, რომ გაიმარჯვა ორმა კანდიდატმა და მეორე ტური შედგება, ეს არის რეალობა აბსოლუტური. მეორე ის, რომ ოცნებამ უნდა გადახედოს თავის ალბათ პოლიტიკას. ვერასერთი ძალიან ბევრი ამორჩეველი არ მოვიდა საარჩევნო უბნებთან. არ მოვიდნენ. მერე კიდე მობილიზება ალბათ ნაკლებად იმუშავეს ხალხის მობილიზაციაზე, აგიტაციაზე, რა ვიცი. მე ვიცი, რომ ბევრს აკეთებენ, მაგრამ არა ჩანს ისე, რომ ხალხმა დაინახოს. თავარია რაღაც პატარა წინსვლა მაინც იყოს ცხოვრებაში და ხალხმა ცოტა შვებით ამოისუნთქოს და ამდენი სიღარიბე და გაჭიროება რომ არ იყოს. ახლა ესე უცებ, რა თქმა უნდა, დიდი ნახტომი არ იქნება, მაგრამ მე პატარა ნაბიჯის გადადგმა ხო მაინც საჭიროა, რომ ხალხმა რაღაც იგრძნოს, რომ თუნდაც ერთი ნაბიჯი გადადგა მთავრობამ ხალხის საკეთილდღეოდ. ფული თაკ მიგაკეთებული შეიძლება არ შეგრჩება, ვინც გინდა იყო, გინდა მე ვიყო, გინდა იყო, არ შეგრჩება გამბა. რა წესიმრეთა თუ კი მოგცემ ხმას და ჩავწერ იმას, რა ჯობიან კაცო. რა არის ეს ფული თაკ მიგაკეთებული? ვის უხარიან, არავისა. ჩემი აზრით, თუ გაინტერესებს, მე არ ვიყავი არჩევნებზე. რა თქმა უნდა, იმიტომ არ ვიყავი, რომ არც ერთი ღირსი არ არის.
არჩევნების პირველი ტურის მიხედვით სალომე ზურაბიშვილმა მომრჩევლის ხმების 38.64% მიიღო, ხოლო გრიგოლ ვაშაძემ 37.74%. ხმების შეჯამების შემდეგ ბარიერი ვერცერთმა პრეზიდენტობის კანდიდატმა ვერ გადალახა, რაც იმას ნიშნავს, რომ ქვეყანაში მეორე ტური გაიმართება.